მოგესალმებით. ალბათ მივხვდით, რომ მღვდელი ვარ და ქრისტიანი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს სტატუსის და ეს ჩემი აზროვნების არჩევანი და პირადი არჩევანი თავიდანვე არ ყოფილა ესე, რა თქმა უნდა, და ის წიასვლები, რაც მე დამჭირდა ცხოვრებაში, რომ მეპოვა ღმერთი და გავყოლოდი მის გზას, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანისთვის მეტნაკლებად საერთო, ამიტომ რომ ადამიანი ზოგადად ისეთი არსება, რომელს რელიგიური გზნობები დაბადებიდანვე ენიჭება. თუნდაც ათეისტი იყოს, მისი მსოფლმხედველობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ აბსოლუტურად სტერილური ათეისტი ბუნებაში ალბათ არ არსებობს, დაწყებული, რა ვიცი, ყველანაირი რწმენა, თუნდაც ურწმუნოებაც ეს რწმენის კატეგორიაა და ამ გაგებით სტერილიზაცია ადამიანს არ აქვს. და რელიგიის ფილოსოფია, სხვათაშორის, ეს ადამიანის ეს თვისება რელიგიურობის განცდა, ნებისმიერ დაწყებული ფინალით თევშების რწმენიდან დამთავრებული ცრუწმენებიდან, ეს თითოეულ ადამიანს სწორედ რელიგიის ფილოსოფიას ამბობენ, რომ ეს სწორედ ღმერთის არსებობის ერთ-ერთი არგუმენტი არის. რა თქმა უნდა, მეც იმგვარ საზოგადოებაში ცხოვრობდი და მოღვაწეობდი, სადაც ის კლიშეები, სტერეოტიპები, თუნდაც ეკლესიის მიმართ და სასულიერ პირების მიმართ გამძაფრებულად ჰქონდა. Ну, товарищ стереотипы რაც იყო, ეს იყო, ну, აი ხლები, როგორ არის აი ხლები, ну, ეს ჯიპები, ჰიპები, ну, გასაგებია, ხო, ხო, როგორ დღესაც არის ალბათ, ხო? როგორ იქცევიან, რას ლაპარაკობენ. და ერთმა ჭკვემა კაცმა მითხრა, რომ ზოგადად ამგვარად დანახვა სარწმუნოების ზოგადად ქრისტიანობის ღირსების და უღირსების შეფასება არასწორი არის. კი, გასაგებია, რომ ქრისტიანობაზე მსჯელობენ ბევრი უღირსი ქრისტიანის საქციელიდან გამომდინარე, თქვათ, ის დეკლამირებული სიყვარულის რელიგია, რაც ქრისტიანობა არის, იმის მაგივრად ამის მაგალითს მსჯელობენ, თქვათ, უმომრავი ბროტების მაგალითებზე, რაც ქრისტიანებს ჩაუდენიათ ზოგადად ისტორიაში, ხო? კი, გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ აი მერთმა ჭკვემა კაცმა მითხრა, რომ ეს არასწორი, თუნდაც ფილოსოფიური კუთხით მიდგომა არის, იმიტომ რომ არ შეიძლება მსჯელობა რაღაც რელიგიაზე და მოყვანა მაგალითად ოქროხინეების მაგალითად. მაგალითად არ შეიძლება სპორტზე, ან თანგად ფეხბურთზე მსჯელობა და მაგალითად წარმოდგენა შეგვექნას ფეხბურთზე, არ შეიძლება თქვა მოიყვანოთ მაგალითად, რა ვიცი, ყველაზე თუნდაც ძალიან ცუდია, მაგრამ თუნდაც თბილისის დინამო მაგალითად. ხო, ძალიან ცუდი წარმოდგენა შეგვექნა ფეხბურთზე, ზოგადად სპორტზე, ხო? მაგალითად მოყავს რა ვი? მაგალითად რეალი თქვა, ხო, ან ბარსა, ან ფეხბურთელებიდან თქვა მესი. ბუნებრივია, ხო? ამიტომაც არ შეიძლება მსჯელობა ამა თუ რელიგიაზე ყველაზე მისი მდარე გამოვლენებიდან გამომდინარე. არამედ საჭიროა სწორედ ამ რელიგიაში, ამ რელიგიურ სისტემაში ყველაზე წარმატებული ამაში, თქვათ, სიმაღლების მიღწეული ადამიანების მიხედვით თუნდაც, ხო? ეს უამრავია ასეთი ეკლესიის ისტორიაში, უპირები, ბასილიდები და ასე შემდეგ, თქვათ, ხო? კარგი, ეს სტერეოტიპი ლოგიკური მომენტიდან გამომდინარე დავძლია, მაგრამ მეორე დარჩა, რომელიც ასე მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ერთია, კაი, ვიმჯელებ წარმატებულ ადამიანებს ამ სარწმუნოებაში, ამ მეორე რჩებოთ სარწმუნოებრივი რაღაც მომენტები, რომელიც მეგონა, რომ ეს კლიშეები რეალური იყო და ეს სტერეოტიპები. და რა იყო ეს? აკრძალვების რელიგია. ხო, არ შეიძლება ის, არ შეიძლება ეს, რაღაცა სისტემა აკრძალვებისა და ადამიან მოერგოს ამ სისტემას, ან თუ მოერგოს ეს სისტემა და ამის შემდეგ ხდება იდენტიფიკაცია, რომ ის ქრისტიანია, თქვა, თუ მე ამას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ და მე ქრისტიანი ხარ. და აი ეს რაღაცნაირად თავისუფალ ადამიანის, ესე თქვა, ადამიანისთვის მისაღებ რაღაცა სტანდარტად შეიძლება მიუღებელი იყო და აქაც, ესე ვთქვათ, მოხდა აი ამ, ესე ვთქვათ, შეხედულების რღვევა. და რატომ? იმიტომ რომ ქრისტიანობა სინამდვილეში არ არის აკრძალვების რელიგია, იმიტომ რომ ეს რელიგია ადამიანებისთვის, რომელიც თუ ძველი აღთქმიდან მოდის, ბუნებრივია და რომელიც მართლა აკრძალვების რელიგია იყო და სხვანაირად შეუძლებელი იყო ადამიანები მოემზადებინა ამ ახალი მართლაც სხვა სიმაღლისთვის, და უფრო მეც გეტყვით, ნეტავ მართლა ქრისტიანობა ყოფილიყო აკრძალვების რელიგია. და რატომ? იმიტომ რომ ანუ კანონების რაღაც და აკრძალვების რელიგია, ხო? იმიტომ რომ ძალიან მარტივია, რომ რაღაცა გეგმა შეიმუშაო, რაღაცა მოცემულობა ქონდეს და ეს შეასრულო. ამაშია მთელი გენიალურობას და სირთულეც ქრისტიანობისა, რომ
აკრძალვების რელიგია კი არ არის სიყვარულის რელიგია. მართალია ჩვენ სიყვარულს ყველაფერს ვეცახით, მაგრამ რა არის ქრისტიანული ხედვით სიყვარულის კანონი, ერთადერთი კანონი, რომელიც მოცემულია ქრისტიანობაში, რომელიც ძალიან რთული არის. ის არის, რომ ეს არის სხვისთვის არსებობა, სხვისთვის თავგანწირვა, სხვისთვის შეწირვა საკუთარი ეგოსი და სხვისთვის უტყვიან მოღვაწეობა და სხვისთვის დახარჯვა. ხა ეს ძალიან რთული არის. ამიტომაც თანაც ეს ის მდგომარეობა, რომელსაც საზღვარი არ გააჩნია და ესე ვთქვათ, აი აქამდე ამას გააკეთებ და მთავრდება. ამიტომაც არის სახარება, მოდი ესე ვიტყვი, სახარების და თუ ქრისტეს სიტყვები შეიძლება თქვა სასტიკიც და ულმობელიც. რატომ? იმიტომ რომ ზოგადად სიყვარული უნობელი არის და არ მიდის კომპრომისებზე. კანონები, რომელზეც მე ჩვენ საუბრობდით, მარტივი არის კანონების მართებაში, იმიტომ რომ კანონის შესრულება მარტივიც არის და კანონი რომ კანონი ბოლო-ბოლო შეიძლება დაარღვიო კიდე და გვერდი აუარო კანონებს და ეს გვეხერხება ყველა ჩვენ თაკას, მაგრამ სიყვარულში თვალთმაქცობა არ მოსულა და ვერც განახორციელებ ამას, რომ ნახევრად სიყვარული თქვა ჩენი შვილისა გამორიცხულია და შეულებელია. ანუ კომპრომისი, ამიტომ ამ კუთხით ვერ შეიძლება მიიყვანოს სიყვარული ამგვაგებით და სხვა მიმართულებითაც. საზღვარი არა აქვს სიყვარულს და ამის გამოვლინება ამ ქრისტიანობაში სრულისას შესაძლებელი არის. ხა ჩვენ შეიძლება თითოეული ადამიანის მაგალითი მოვიყვანოთ, მაგრამ რა პრაქტიკულად მინიმალური სიყვარულის გამოვლენა რაში შეიძლება რომ შეიძლება მოხდეს მაგალითად. მარტივი ყოფითი სიტუაციიდან დაწყებული აღვიქვით, მაგალითად ცოლქმარს ძინავს თქვათ და ერთ-ერთს მოსყურდა ხო წყალი. ერთს რომელსაც სყურია უნება მეორეს, რომელსაც არ სყურია. ეხლა თქო, ვისაც სყურია, მას ეზარება წყლის მოტანა და სთხოვს თავის მეორე ნახევარს, რომ მომიტანე წყალი, თუ შეიძლება სყურია. ეხლა ადამიანური ლოგიკიდან გამომდინარე ვთქვათ, ხო? შენ სყურია, შენ გეზარება, მეც მეზარება, მოდი ადა კი შენ მოიტანე წყალი, რა პრობლემა არის? მაგრამ აი ეს ელემენტარული სხვისთვის თუნდაც შენი მეორე ნახევრის სახურება, ეს ელემენტარულად ვთქვათ, ადგომა და წყლის მოტანა, ვითომ რა, ხო არაფერი, მაგრამ არის სწორედ თავგანწირვა და მსახურება, სხვისი მსახურება არის, ხო? როდესაც ადამიანი წარმატებული არის, აღიარებული არის ამ სოფელში, ამ ქვეყანაზე და პატივს სცემენ და ის ამ დროს თუნდაც ექსტრემალურ სიტუაციაში, კატასტროფაში, ავიაკატასტროფაში თავის ესე ვთქვათ, სარტყელს უსაფრთხოების ბალიშს თუ აქვია მაგას, ხო? გადასცემს სხვას და იმის გადარჩევად ეს დაეგუპება. ეს ის მდგომარეობა, როდესაც შენი თავგანწირვა უმაღლეს ეტაპს აღწევს და პიკს აღწევს. როდესაც არ იცი ცურვა მაგალითად და ადამიანი იხჩობა. არ იცი ცურვა და არავინ არც მორალურად, არც სამართლებრივად არ გაგამტყუნებს, რომ რატომ არ დაეხმარიმ ადამიანს და შენ მაინც გადახტები და იმას გადაარჩენ და შენ დაიღუპები. ეს რა თქმა უნდა უმაღლესი გამოვლენა არის სიყვარულისა. როდესაც შენ სხვის მაგივრად შედიხარ გაზის კამერაში და შენ იღუპები და ის სხვა რჩება, ეს რა თქმა უნდა უმაღლესია, მაგრამ უმარტივეს მაგალითს ხო მოგიყვანეთ, არა? ის უმარტივეს მაგალითი მე მეხება პირადად. ხოლო ის დანარჩენი, ეს ცნობილი წარმატებული ექიმია იოსებ ჯორდანია, რომელმაც თავის ძოზე რიო და ჟენაერეში ფრენიზოს დაიღუპა, თქვა, ის წყალში გადახტო, ვინც გადახტა ის პატრულიერი ამასთან დაიღუპა ორწლის წინ, თქვა, ხოლო ვინც გაზის კამერაში შევიდა ეს არქიმანდე გიგორ ფერაძე არის. ეს ის ხალხია, რომელმაც მოახდინეს, მე არა იმათ მოახდინეს, სწორედ ამ ქრისტიანული მსახურების და თავგანწირვის, სული განთავგანწირვის რეალიზება და დარწმუნებულა, ისინი რა თქმა უნდა ღმერთთან არიან. მაგრამ ეს ერთი მხარე არის, რა თქმა უნდა, და დღეს მაგალითად მე ვფიქრობ, რომ დღეს ცოტა გვიჭირს ურთიერთობა და კომუნიკაცია და ძალიან რთულია, როცა თანამედროვე ეკლესია და სამწუხაროდ ვერ ახდენს კომუნიკაციას და იმას, აი ამ სიყვარულის თავისუფლებას, როცა ზღვარი არ აქვს, გადასცეს ადამიანებს, სხვა ადამიანებს და ამის მიზეზებსაც ხედავ. და მეორე მომენტი, რომაც ვარ მე ქრისტიანი, იმიტომ რომ
გარდა იმისა, რომ ქრისტიანობა გულისხმობს რეალისტურ ცხოვრებას და არა ილუზიებში ცხოვრებას. ეს არის საკუთარი თავის შეცნობა, გამოკვლევა, გამოძიება. კი, შეიძლება შენ თავის ანტიკური დევიზიც არის, მაგრამ ანტიკურ დევიზში, ანტიკურ აზროვნებაში თო სხვა რაღაცაა იგიდო. აქ ქრისტიანულ გაგებაში ეს არის საკუთარი რეალური მდგომარეობის მანკიერებით აღსასრულ მდგომარეობის დანახვა არ, მაგრამ მარტო ეს არ არის, რომ ადამიანი მუდამ წუხს, რა ცუდი ვარ, რა ცოდვილი ვარ, რა ასეთი, ეს მაშინ თუ მარტო ეს იქნებოდა, ეს იქნებოდა მარტო მაშინ მაზოხი და არა სხვა რა. ამავდროულად აი ეს რეალური დანახვა საკუთარ მდგომარეობისა ამ სარწმუნებას აქვს, რომ ამას მიუმატეთ დიდი იმედი, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება იმ აი ამ ყველაფრის იმ შეგრძნება, რომ მე ღმერთს როგორიც ვარ, ჩემი ღირსებით თუ ჩემი ნაკლანებებით, აი ასეთი უყვარო ვარ. და არა მარტო უყვარო ვარ და არ განმაგდო, არამედ ჩემთვის განკაცდა, ჩემთვის დაიკლა, ჩემთვის აღდგა და მე ზათავა ღმერთი, რომ მე მაცხონოს და გამხადოს ღმერთი. იმიტომ რომ იესო ქრისტე მოვიდა არა მართალთათვის, არამედ ცოდვილთა სინანულად და მოსაძებნელად. ამიტომაც ვარ ქრისტიანი. მადლობა.